დღის კოდი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ახლა ისტორიიდან გადავინაცვლეთ ხელოვნებაში. ძალიან საინტერესო გამოფენა Ideal Black გაიხსნება ხვალ და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვეწვიან სტუმრები, რომლებიც უფრო დეტალურად მოგყვებიან თუ რას უნდა ველოდოთ ამ გამოფენისგან. შალვა ხახანაშვილი, არტისტი, პროგრამა Karavans-Sarais ხელმძღვანელი და ასევე ნინო მეტრეველი, კურატორი და ხელოვნებათმცოდნე. მოგესალმებით, ძალიან გვიხარია რომ გვეწვიეთ და პირველ რიგში მოგვიყევით თუ რას უნდა ველოდოთ ხვალ ამ გამოფენისგან. დავიწყო. ხვალ არის ესეთი როგორც თქვით უკვე Ideal Black, ანუ იდეალური შავი გამოფენა, ესეთი სახელწოდებით, რომელიც მინდა გიხართ რომ 3 წლის წინ დაიწყო მზადება, უბრალოდ 3 წლის წინ უკვე გქონდა მზად ეს გამოფენა. 3 ორგანიზაცია შეიკრიბა, ეს ესტონური გალერეა ოკაპი, Caravan გალერეა და გამრეკელი გალერეა, გამრეკელი მოდერნი. და აი ესეთი გადაწყვეტ ესეთი პროექტის გაკეთება, რომელსაც ერქმებოდა Ideal Black, მაგრამ უკვე ნაცნობი მოვლენების გამო პანდემიამ ძალიან შეგვიშალა ხელი და ისე გამოვიდა, რომ 3 წელი ვერ გავაკეთეთ ეს პროექტი. და აი როგორც კი საშუალება მოგვეცა, და ხვალ უკვე საშუალება გექნებათ, რომ ნახოთ ეს ყველაფერი, მართლა ძალიან საინტერესო არის და ძალიან ორიგინალური და გამორჩეული სხვა გამოფენებისგან და ვფიქრობ, რომ ინტერესი დიდი იქნება. საინტერესოა ვის აერთიანებს აი ეს იდეა, იდეალური შავის ძებნის ძიების იდეა. ხო, ძირითადად ეხა გაერთიანა მხატვრები თავისი კონცეპტუალური აზროვნებით გაერთიანდა და გამომსახველობითი ფორმით და ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ძირითადი რაც აერთიანებთ ამ მხატვრებს არის აი ესეთი მინიმალისტური და ინოვაციური მიდგომა, რა თქმა უნდა, განსხვავებული მსოფლმხედველობით, განსხვავებული კონცეფციებით, განსხვავებული ტენდენციებით და რაც თავარია ფორმითა და მასალით. აი ეს იყო ძირითადად. ცხადია რომ ეს პროექტი მოიცავს არაერთი ქვეყანაში მოღვაწე ხელოვანის ნააზრევის შეკრებას, ხო? და ამდენად და ისინი ცხოვრობენ სხვადასხვა გარემოში, მათ შორის სხვადასხვა კულტურულ გარემოში და იკვებებიან იმ გავლენებით, რომელსაც ადგილობრივი კულტურა მათ რიგ შემთხვევებში სთავაზობს. ეს კონტრასტი შეიმჩნევა მათ ნამუშევრებში სხვადასხვა ქვეყნის კულტურის გავლენისა. კი, ჩემი აზრით შეიმჩნევა. ნინოს ნასაუბრებს განაგრძობდა 3 წლის განმავლობაში მოგვიწია ამ გამოფენის თბილისამდე ჩამოტანა. თორემ Ideal Black, იდეალური შავი პროექტი ტალინში ოკაპი გალერეის შემთხვევაში განხორციელდა. იმავე პერიოდში მოხდა ტალინის ფოტოფესტივალის ჩარჩოებში მისი ჩვენება. იყო უფრო ცოტათი პატარა, რამდენიმე მხატვარი მონაწილეობდა. იგივე კონცეფტი, იგივე დამოკიდებულება შავთან. სხვათა შორის შეიძლება ვთქვა, იდეალური შავი არა მხოლოდ კონსტატაცია ამ ფაქტის, არამედ კითხვაც არის. არის იდეალური შავი. ყველაფერი იდეალური არ არის. ას შავი არ არის იდეალური, შეიძლება შავი ყველაზე მეტად აერთიანებს სხვადასხვა ფერს. და ეს არის თქვენს კითხვაზე პასუხიც, რომ ამ გამოფენაში მონაწილე მხატვრები, სხვადასხვა კულტურული გარემოდან წარმოშობილები, მათ შორის მეც ქართველი და ცხოვრობ პარიზში, მათ შორის თემური ხვინგია, რომლის მამაც სოხუმიდან იყო და ცხოვრობს და არის ესტონელი მხატვარი, არის ის ქართული, იმიტომ 2 წელს ასაკში მოხვდა იქ, მისი დედა ესტონელი, ესტონურ გარემოში გაიზარდა. რომ ნახავთ ფიზიკურად ქართველია, რომ ნახავთ მის ხელოვნებას, მიხვდებით, რომ შავისადმი არ არის გულგრილი. ეგ არის. რამდენი ხელოვანი მონაწილეობს ამ გამოფენაში? 7 მხატვარი მონაწილეობს. 7 მხატვარი მონაწილეობს. მათ შორის ესე იგი ესტონელი, ფრანგი და ქართველი. და გამოვიყენებ საშუალებას და მადლობას ვიტყვი საქართველოს კულტურის სამინისტროს დაგვეხმარა ამ პროექტის შექმნას და განხორციელებაში ამდენი წლის მერე. ძალიან დიდი მადლიერი ვართ, იმიტომ რომ ას დღეს არის მასტივი სიტუაცია და ხო, მოხდა მაინც ისე რომ ესე იგი გვაქვს საშუალება რომ ეს გამოფენა ჩავატაროთ. ამავე დროს, როგორც ლოჯისტიკა, ასევე მისი შექმნის და განხორციელების მომენტში ესტონეთის კულტურის განვითარების ფონდი მონაწილეობს, რომლის საშუალებითაც
ჩვენ შევძელით ესტონური მხატვრების თბილისამდე ჩამოყვანა. ესენი პანდემიის არიან პირობებში საკმაოდ რთულია. ძალიან რთული იყო და აი ზუსტად მაგას მინდა ხაზი გაუსვა, რომ ასე სამი ქვეყნის ასე თქვა თანამშრომლობის შედეგთან გვაქვს საქმე. ეს მხატვრები არიან თემური ხვინგია, როგორც თქვი, არის რეგინა მარეთ და Sunshine, მე ვეძახი Sunshine-ს, თუმცა წარმოითქმება თურმე Samsung, Sunshine ჯობია ჩემი აზრით და ბირგიტ ფახლაპო. ფრანგი მხატვრები არიან, შეიძლება თქვა, კარინ ბორხელსი, ალის კალაუზენ და ანეტ ურილიო დუბუა. და მე ნინო, საკმაოდ რთული სიტუაცია ახლა უკვე ბევრჯერ ვახსენეთ, რა იყო ის სირთულეები, რაც შეგხვდათ ამ პროექტის შექმნის პროცესში? სირთულე როგორც გითხარით, უკვე ის იყო, რომ დროში გაიწევა ეს პროექტი და ამიტომ ამის გამო იქ რაღაცა ცვლილებები განიცადა ამ პერიოდის განმავლობაში. დაუშვათ ის თავიდან რაც ჰქონდა გაკეთებული სელექცია, ის ცოტა შეიცვალა. აი ეს არის საინტერესო, აი თუ განაპირობა ამ პანდემიამ რაღაცა ცვლილება იგივე ექსპოზიციაში. ცვლილება იყო. არსებით ცვლილებას ვერ გეტყვით, რომ იყო, იმიტომ რომ თვითონ იდეა და კონცეფცია იგივე არის, მაგრამ ნუ რაღაცა დეტალები, ნამუშევრებით შეიცვალა და ეს ნამუშევრები, იცი, აქ სხვადასხვა ფორმით არის წარმოდგენილი, სხვადასხვა კონცეფციით და ფორმით წარმოდგენილი, აი არის ურბანული თემა, არის ადამიანის სხეული, ეს ნაწილები და ძალიან საინტერესოა იმითი, რომ აი ესენი თითქოს როგორც აი ფაზლები ესე აწყობილი არის, რომელიც შემდეგ უკვე ქმნის ერთიან დიდ მასშტაბურ ნამუშევარს. და ძალიან მინდა კიდე ანეტ ტურილოს ნამუშევარზე ვთქვა ორი სიტყვა, რომელიც არის ეს ძალიან საინტერესო ინსტალაცია წარმოდგენილი. ანეტიც არის პარიზელი მხატვარი, არის ძალიან ცნობილი იქ. და გააკეთა ინსტალაცია, რომელსაც დაარქვა არიადნას ძაფი. და მომეწონა იმ კუთხით, ხაჯერის გუშინ დიდხანს ვიზაუბრეთ ამ თემაზე, რომ ეს არის აი რაღაცნაირად გამოყო თვითონ ქალის როლი სამყაროში. ანუ აი დღეს, როდესაც ყველაფერი შეიცვალა, რაღაცა დაჩქარდა იმას და ქალი, რომელიც იღებს გარკვეულ პრობლემას თავის თავზე და ხდება მტკიცე, ძლიერი და თვითონ ძალიან საინტერესო პროექტია და აი ძაფს, რომლითაც გამოყოს ლაბირინთიდან. ძალიან საინტერესოა. ბატონ შალვასთან მაქვს ერთი კითხვა, როგორც ამ შემთხვევაში ხელმძღვანელთან პროექტის და რამდენიმე როგორც არტისტთან. ჯერ როგორც პროექტის ხელმძღვანელს ისე გკითხავთ. აი ეს გამოხმაურება, ხო, თქვენ როგორც თქვენ ბრძანეთ ტალინში, მოგეცათ შესაძლებლობა, რომ გეჩვენებინათ დამთვალიერებლისთვის აი ეს ნამუშევრები. როგორი იყო მათი რეაქცია? ცხადია, რომ თქვენ როგორც არტისტს გაქვთ წინასწარი მოლოდინი, როგორი შეიძლება იყოს რეაქცია, მანამ სანამ დამთვალიერებელი ნახავს ნამუშევარს. როგორი იყო მათი უკავშირი და რას ელოდებით ამ შემთხვევაში ქართველი დამთვალიერებლისგან? ელით თუ არა სხვაობას ესტონურ უკავშირსა და ქართულ უკავშირს შორის? მადლობთ. თბილისის, ტალინის და პარიზის, ასე ვთქვათ, ამ გალერეების ესტობლიობის შედეგად შეიქმნა ეს პროექტი. ამ პროექტის ხელმძღვანელი მე არ ვარ, არის კურატორი კაბატონი ნინო. ჩვენ ადგილზე, ჩვენს კონტექსტში, ზუსტად იმ თემაზე ვიმუშავეთ, რომ შევეცადეთ გაგვეერთიანებინათ თვითოეულს თავის კულტურულ გარემოში. და შემდგომ ამის ერთიანი სინთეზი უკვე კაბატონიოს დამსახურებაა და ის შედეგია, რომ ჩვენ ერთობლივად ყველა ვიმუშავეთ და დღეს გვაქვს საშუალება, რომ თბილისში ვანახოთ. შემდეგი ეტაპი ალბათ იქნება, რომ პარიზშიც ვანახებთ ამ გამოფენას, თუ ყველაფერი კარგად იქნება. ტალინში ძალიან კარგად მიიღეს ეს გამოფენა, თუმცა მხოლოდ გალერეის ჩარჩოებში მოხდა. შემდეგ ცოტათი გაფართოვდა, რა თქმა უნდა, არეალი და უკვე საერთაშორისო ფოტოფესტივალის ჩარჩოში უფრო მეტი ყურადღება მიიქცია. ძალიან პოზიტიური იყო მიღება. მე როგორც მხატვარიც და როგორც ამავე დროს პროექტის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, თანაავტორი, მე ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი იყო მიღება, ძალიან კარგი შეფასება. სხვათა შორის ერთმა რამემ გამაკვირვა, რომ ჩრდილოეთის ქვეყნებში ბევრს მუშაობ, მათ შორის ნორვეგიასთან, შვედეთთან, რიგა, ვილნიუსიც ცოტა ხნის წინ ვიყავი, art ვილნიუსში მონაწილეობდით და გამაკვირვა იმანო,
შავთეთრი პრინციპში ძალიან ბევრი წარმოდგენილი არ იყო, არა და მე ისე მქონდა წარმოდგენილი, რომ ძალიან ბევრია შავთეთრი ნამუშევრების. ამიტომ აი ამ რაღაც ძალიან მინიმალისტურმა შტრიხებმა, რომელიც ჩვენს გამოფენის თამდევია, აი ეს მონოქრომული ეს გამები, ამავე დროს კონსტრუირებული დეკონსტრუქცია ფაქტიურად. ასეთი მიდგომით ძალიან გაკვირვებული და მოწონებული იყვნენ. აქ კიდევ ერთხელ ვიტყოდი, რომ ზურა არაბიძე ერთ-ერთი თანამონაწილე თემურ ხვინგია და მე როგორც ქართველი წარმოშობის მხატვრები, აი მანდაც იყო რაღაცა ეს ქვეშეცნეული რაღაცა გადაკვეთები. მე განსხვავებებზე ვლაპარაკობდი ცოტა ხნის წინ და მე ვიტყვი, იმიტომ რომ ეხლა მომაგონდა ის განსხვავება, რომელიც ტრანსფორმირებადაც განიცადა ამ პროექტმა. ის განსხვავება, რომ ამ რამდენიმე წლის წინ ჩემი ურბანისტული არქეოლოგია, ეს არის ჩემი თანდები, ასე ვთქვათ, იდეა, რაზეც მე ვმუშაობ, ურბანისტული პეიზაჟები, არქიტექტურა, რაც ასევე აერთიანებს აქ მონაწილე მხატვრებს, ადამიანი, მისი როლი, მისი ასე ვთქვათ, როლი ამ ქალაქურ სივრცეში და როგორ განიცდის ადამიანი იმ ტრანსფორმირებას, რასაც ქალაქი როგორც დიდი ორგანიზმი აკეთებს. და ეს თანაცხოვრება ფაქტიურად. განიცადა ის განსხვავება, რომ წელს 2021 წელს მარტში ვიყავი განაპირა ზოლში, ცხინვალის რეგიონის, სოფელ არბოში, ნიკოსთან. და იქ რამოდენიმე კლიშე გადავიღე მხოლოდ, სულ რამოდენიმე, მე ჩემი მანერა მუშაობის არის ესეთი, რომ ვიღებ გამოდმებით რაღაც ფოტოს, შენებდება არქივში და რაღაცა განწყობის გამო ამ არქივიდან ვიღებ ნამუშევარს და ვქვნი. და გავაკეთე ასეთი ნამუშევარი, აგერ სექტემბერში ვანახე პირველად ვილნიუსში. დავაკვირდი ასეთი რამე front line, საზღვრის ხაზი, Georgia on my mind, ეგეთ სიმღერიდან. და შევთავაზე ასეთი ბჭყალებში თამაში მონაწილეებს, მათ შორის კარიმ ბორხას, რომელიც არის ვენესუელიდან წარმოშობით, რომ აი ეს თავის ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე ეკო გაეკეთებინა მის ნამუშევარში, თუ რომელ ასე ვთქვათ, ზღვაზე ვიმყოფებდი, ფსიქოლოგიური, ადამიანური, მაგრამ ამავე დროს კონფლიქტის ზონაც. და ეს არის ის ცვლილება, რაც შეიძლება ტრანსფორმირება, რაც განიცადა. და კონკრეტულად ჩემ ნამუშევარზე, რომ იქ გადავიღე ერთი ნანგრევები, რომელიც ძველი თბო ელექტროსადგურის შენობა. სადაც შიგნით დახატული იყო სამიზნეები, რომელზეც ნასხოლები იყო, რეალური ნასხოლები, სადაც ვარჯიშობდნენ ალბათ ან არ ვიცი, ხო. ეგ არ იყო ბავშვური თამაში, ეგ დიდების თამაში. და აი ამ ნამუშევრებმა ლიტვაში ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, ფოტოებს იღებდნენ ხალხი, მეთქი ახდება. და საქართველოს ჩვენ ძალიან გვიყვას მე დღეს. ჩვენზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა აი ამ შავთეთმა პანოებმა და ის რომ აქ აი ეს სიტყვები წერია, რომ საქართველოს ჩვენ ძალიან თანაგიგზნობთ, ჩვენ გვინდა რომ აქ იყოს მშვიდობა, რომ არ იყოს აი ეს გამყოფი ხაზები. აი დაახლოებით. ხო, ცხადია რომ 3 წელი არ არის პატარა დრო. მით უფრო მთელი რიგი საკითხების გადააზრებისთვის. როდესაც შეიქმნა ეს ნამუშევრები, ცხადია რომ რაღაც დროის გარკვეულ მონაკვეთში არტისტებმა იფიქრეს იმაზე, როგორ უნდა ეპოვათ იდეალური შავი. მაგრამ შემდეგ გავიდა დრო და შესაძლოა რომ მათ ცნობიერებაში აი ამ ძიების პროცესში, რომელიც შეიძლება ყოველდღიური საფიქრალი არ იყოს, მაგრამ სადღაც პერიფერიულად ფიქრობს ხო ამაზე შემოქმედი. ბევრი რამ შეიცვალა. აი ამ ტრანსფორმაციის ნაწილში სხვა არტისტებთან რა მდგომარეობა გვაქვს, მათაც ხო არ შეეცვალათ ხედვები მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით და საინტერესოა, უნდა ველოდოთ თუ არა ასეთ ტრანსფორმაციას იმ შემთხვევაში თუ და იმედია რომ ეს მოხდება და პარიზშიც გაიმართება გამოფენა. ну ტრანსფორმაცია მოხდა რა თქმა უნდა, ნუ ამ პერიოდმა ძალიან იმუშავა და ძალაუნებურად როგორც ჩვენ ყველას რაღაც სხვანაირად შეგვეხედა რაღაცა. მით უფრო ეს 3 წელი სხვა 3 წელის მსგავსი არ იყო ცხადია. ხო, რაღაცა მოულოდნელი რაღაცა 3 წელი გქონდა. მაგრამ ეგ თვითონ რასაც ძალიან საინტერესო არის, რომ სხვადასხვა ქვეყანაში როგორ აღიქვამენ ამას. ჩვენ გვაქვს გეგმაში, რომ ეს გამოფენა ვაჩვენოთ, აი უკვე
2 უკვე ჩატარდა, ხვალ გაიხსნება კიდევ და ძალიან გვინდა მაგალითად პარიზში ვაჩვენოთ კიდევ ესეთი მნიშვნელოვანია საერთაშორისო ასპარეზზე, რამდენად მნიშვნელოვანი ადგილი ექნება ამ პროექტს. გამომდინარე ჩვენ ჯერ არ გვილაპარაკი ამ თემაზე შესაძლებელია, მაგრამ ყველაფერი ამის გამაერთიანებელი არის ის, რომ არსებობს ესეთი ორგანიზმი, Karavans-Sarai მხატვრული პროგრამები, რომლის ასე ვთქვათ, ორი მხარე, ორი პოლუსი არის თბილისსა და პარიზში, ნინო მეტრაველისა და ჩემი სახით. ამიტომ ყველაფერი სტარტდება Karavans-Sarai-ის ჩარჩოებში, როგორც საერთაშორისო გამოფენა. და ნინოსთან ერთად ჩვენ ბევრი წლის განმავლობაში 2001 წლიდან ვაკეთებთ ამ Karavans-Sarai, რომელიც არის მოძრავი, რეგულარული, თუმცა არა სწორხაზობრივი თანამედროვე ხელოვნების ფესტივალი. სხვადასხვა სეგმენტებით იქ არის ხანდახან მონაწილე მხატვრების მიერ ვორქშოპები, სემინარები, მხატვრული გამოფენები, როგორც შიდა სივრცეში, ასევე გარე სივრცეში. რამოდენიმე წლის წინ გავაკეთეთ ქუთაისში და ძალიან მოიწონათ. ქუთაისმა ძალიან კარგად მიგვიღო. შეიძლება მაგან მოახდინა თბილისში. მაგან მოახდინა შავი გაკეთება და შემდეგ უკვე სხვადასხვა ქვეყნები და ქალაქები შემოვიარეთ. ძალიან კარგი გამოფენა გქონდა პარიზში მონპარნასის მუზეუმში, ესეც Karavans-Sarai-ის ფარგლებში ჩატარდა. ქართული მოდერნიზმი იყო ესეთი. ელენე ახვლედიანის და ვერა ფაღავას სიმბოლური შეხვედრა იმ სივრცეში, სადაც მათი კარიერა დაიწყო. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. და ერთიც მინდა გკითხოთ, თქვენ საუბრობთ ძალიან მნიშვნელოვან მოძრაობაზე, ხო? და ამ მოძრაობის ნაწილია შეიძლება ითქვას ეს კონკრეტული პროექტი. საერთო სურათი რომ დავინახოთ, ცხადია რომ ეს გამოფენა ძალიან საინტერესოა და ძალიან ბევრ მნიშვნელოვან არტისტს აერთიანებს, მაგრამ მეორე მხრივ საინტერესოა იქნება თუ არა რაღაც კავშირები აი ამ პროექტსა და სხვა პროექტებს შორის, რომელსაც სამომავლოდ გეკმავთ. ალბათ და იმედი მაქვს რომ კი, იმიტომ რომ ზუსტად იცით ეს არის ჩაკეტილი სივრცე ჩვენი ასე ვთქვათ პროგრამის ფუნქციონირება. პირიქით ეს არის მოძრავი, ძალიან ისეთი ფლუიდური, როგორც ძველი აბრეშუმის გზა მოძრაობს, მიხვედი რომელიღაც ქალაქში, რომელიღაც სივრცეში, მიიტანე რაღაცა ამ შემთხვევაში არა აბრეშუმი, მაგრამ თანამედროვე ხელოვნების რაღაცა ნიმუში, ადგილზე გაეცანე, ჩაიდალიე და შეიძლება სხვა ახალი პიროვნება გაიცანი, რომელმაც შეიძლება შენთან ერთად განაგრძოს მსვლელობა. ეს არის ამ პროგრამის Karavans-Sarai-ც ამიტომ დაამატქვით, რომ ეს ყოველი გაჩერება ეს არის ყოველი თანამედროვე მოტელი, ის ქალაქი სადაც და ის ყოველთვის სხვანაირია. ნინო, მე მგონი 10 ჩვენ ამიტომაც თბილისიდან შემდეგ აი ქუთაისი ვცადეთ ესეც 3 წლის წინ, რომელიც ესეც აღარ გავაგზავნეთ, ეხლა რატომაც გაჩერდა ეს პროექტი და წელსაც გაზაფხულზე გვაქვს გეგმაში რომ გავაგზავნოთ ამაზე მუშაობა და იმედი გვაქვს რომ ქუთაისში კიდევ და გველოდებიან ნამდვილად მოწონთ. ის სტეიტ-არტ ნამუშევარი, რომელიც გაკეთდა მონპლეზირის გასავლელზე, იქ არის ესეთი პატარა ჩიხი პატარა გასავლელი, თუმცა სადაც იყო ძველი კინოთეატრი, ამიერკავკასიაში ერთ-ერთი პირველი კინოთეატრი, სადაც საჩვენებდნენ სხვადასხვა სახის ფილმებს და იქ გავაკეთეთ ერთ-ერთი ფრანგი მხატვრის პანო სტეიტ-არტი და დღემდე ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. და ეს გოგონა, რომელიც დახატა, ესეთი ძალიან ცნობილი ვინი გრაფიტი არის მხატვარი, რომელიც მთელ მსოფლიოში არის, მისი ცნობილი გოგონა არის. უზარმაზარ კედელზე გააკეთა და აი ერთგვარად რაღაცნაირად სიმბოლოც იქცა ქუთაისის და აი იმ მონაკვეთის. ხაჭური იმის მოპირდაპირე კედელზე ზურა არაბიძემ გააკეთა თავისი ცნობილი სერიიდან მე შენ მიყვარხარ. და საერთოდ ძალიან ცოცხალი და ისეთი კარგი პროცესი იყო და იმედი გვაქვს რომ გაგრძელდება ეს და წარმატებებს გისურვებთ და წარმატებას უსურვებ ამ პროექტს, თვითონ გამოფენას, რომელიც ხვალ გაიხსნება და დიდი სიამოვნებით ვესტუმრებით ამ გამოფენას. და იმედია რომ გარემოთ შეგვიწყობს ხელს, რომ ნორმალურ რეჟიმში გავაგრძელოთ მუშაობა ყველა. დიდი მადლობა და გელოდებით გამოფენაზე. დიდი მადლობა შალვა ხახანაშვილი, არტისტი, პროგრამა Karavans-Sarai-ის ხელმძღვანელი და ნინო მეტრეველი, ხელოვნებათმცოდნე, კურატორი და ასევე პროგრამა Karavans-Sarai-ის ხელმძღვანელი სტუმრობდნენ ჩვენს გადაცემას. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და